Alfred Nobel ambobda. Საოცარია ადამიანის ბუნება. დიდი ნიჭით გამორჩეულ კაცს ჩვეულებრივად აღვიქვამთ. გარდაცვალების შემდეგ კი ძეგლებს უდგამთ, როცა პირიქით უნდა იყოს. ადამიანს სიცოცხლეში სჭირდება ყურადღება და დაფასება. როგორ ეხმიანება დინამიტის მამამთავრისა და დიდი მეცენატის ეს სიტყვები ჩვენს ქართულ ბუნებას. საქართველოში ჭიდაობით ვის გააკვირვებთ, მაგრამ გვაპატიეთ ოდნავ პათეტიკური ამაღლებული ტონისათვის და შოთა ლომიძემ მართლაც ლომისწილი კვალი დატოვა მსოფლიოს საჭიდაო არენაზე. დღეს კი მისი ამ ქვეყნიდან წასვლის დროს მხოლოდ რამდენიმე ათეული მეტრი კინოფირიღა შემოგვჭა ხელთ, ხოლო ახალ თაობას ლეგენდასავით თუ გადაეცემა მისი ჭიდაობის ამბავი. 60-იან წლებში საჭიდაო სარბიელზე ბევრი ახალი გვარი გამოჩნდა. დიდი სპორტი დატოვეს ტიტულოვანმა პალავლებმა. მათ ნაცვლად მოვიდა ნიჭიერი ახალგაზრდა. ბერიაშვილისა და ლომიძის სპორტული ბიოგრაფია მჭიდროდაა დაკავშირებული ერთმანეთთან. ისინი ერთსა და იმავე დროს ტურნირში იცავდნენ საბჭოთა საჭიდაო სკოლის თვისება. ლომიძე ორჯერ იყო მსოფლიოს ჩემპიონი. პირველად უმაღლესი ჯილდო მარდელ პლატაში მოიპოვა, მეორე სოფიაში. იგი ევროპის ჩემპიონიც ბევრჯერ იყო. ამ ფოტოზე, რომელსაც ახლა თქვენ უყურებთ, აღბეჭდილია ლომიძისა და თურქი ფალავნის აიკის შეხვედრის მომენტი. ქართველმა მოჭიდავემ სწორედ მას ჩამოართვა მაღალი ტიტული. მძიმე და პრინციპული დავაპირველობისათვის მათ შორის კიდევ დიდხანს გრძელდებოდა. ამ დავაში ხან ერთი გადიოდა ფონს, ხან მეორე, მაგრამ ბოლოს მაინც ქართველი ფალავნის ნებისყოფამ იმძლავა. ერთხელ ლომიძემ მისთვის უჩვეულო მძიმე წონაშიც სცადა ბედი და იქაც თქვა გამარჯვებებს დაწაფებული ფალავნის სიტყვა. აი ამ ფოტოზე ლომიძისა და მედვედის შეხვედრის ერთ-ერთი მომენტია აღბეჭდილი. ახლა ჩვენ მეგობრებო ვნახოთ კინოფირი. ერთხელ კიდევ გავიხსენოთ, თუ როგორი იყო ეს რკინის ფალავანი სარბიელი. აი შეხედეთ. Thank you.
Shota Lomidze, this is the Ojaki Sahobelia. The Pella, Madam Yoni Sahobelia, with Sakaris, which were moved at this Trentan. The Bevana, from I asked Adamians, which no deep, the Begobre Vivica with Chen. The South Sari Nichikonda, Siparul is the Begobrovis. იხსენებ შოთას და ფიქრობ ყველა ქართველი რომ შოთას ავით კეთილშობილი მიმტევებელი და დიდსულოვანი კაცთმოყვარე და ფესვთმაგარი იყოს ამ პარტავნობას ამბიციურობას და პარტიულ ჩხრიკედელობას მოკლებული განა ჩავიდნენ დიდ ზნეობრივ თვითმკვლელობას და მოკლავდით ილიას ანდა ავწეხდით სამოქალაქო ომს და ასეთ ჯოჯოხეთში ჩავიგდებით თავს უყურებ ამ ფოტოს და გახსენდება გრიგოლ რობაქიძის ფრაზა გველის პერანგიდან არაბულ ცხენის გული 6 კილო სიწონის რა გაუძლებს ამ გულის ფეთქვას ვერც შოთას გულმა გაუძლო ქუთაისში გარდაცვლილი დედის გასაპატიოსებლად ჩასულს უმტყუნა გულმა 1000 სატკივართან ერთად ერთი დიდი დარდით წაიყოლია ვერ უმასპინძლა სატირალში სამძიმარზე მოსულთ ზრდილმა იმერელმა კაცმა
Деда верит ира кацурат, ухмот. Нателши игав.